ისევ და ისევ Skin Club-ზე ვართ, სადაც დევოზზე $1000 გვაქვს. ეს ვიდეო ვთქვათ, დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეწებათ 7% ზემოდან. მე რა მინდა ეხეთ რო გავაკეთო, ხო? აი აქ მაინტერესებს რამდენი გამომივა სკინები ავიღო? მოდი მაგის დედაც ვატიარებ, დავაი სკინები ავიღოთ იმ ფულის, სად არის აქ დაამატე ეს? არა, 300-იანი და მეზარებმა მაგდენჯერ ჭერა. 1200, 1200-ად რამდენი მოგვივა ეს? მშვენიერი, მოდი კიდე აი ესეც მივამატოთ და ესეც აი ესე. აჰა. ძალიან საინტერესოდ მინდა რომ აპგრეიდით დავიწყო და აი ყველა აი ეს სკინი, რომელიც 1162 დოლარის არის, გავუშვა აპგრეიდში, 2x-ში. თან როგორ იცით? აი ესე. მიცემ აი ესე. წავიდა. საინტერესო დასაწყისი იქნება. და მე მგონი დავაგდეთ. აი ამ მოგროვებული ქულებით დაგდებული 2300 დოლარი. დასაწყისს ხომ მოგწონთ? მეც ძალიან მომწონს. კარგი, ეხლა უკვე შეგვიძლია გადავიდეთ ქეისების გახსნაზეც და აი Butterfly ძალიან დიდი ხანი არ გავხსნა და მოდი Butterfly-ც გავხსნათ. ეხლა რომ Butterfly დავაგდოთ. ამდენი ხნის მერე. არა, მინიმალ არ კოდ რედი, რომელიც 80 დოლარი არის, 64. ახ, კარგია, კარგია, კარგია. Galactic Face, არა, Galactic Face არ მინდა, Galactic Face-ი ვხსნი ხოლმე ხშირად. ეს მინდა ხუთი ცალი. რამდენი ისაა? 76 დოლარი. Farm Pace. არც ერთი არ დაგვიგდო. ერთიც. რო დაგვიგდოს რა არის რო? არც ისეთი არა, 99 დოლარი. აბა, სანამ არაფერი? კაი, ბოლო შანსს ვაძლევ. ერთიც. არც ერთი. სამწუხაროდ არც ერთი. კაი, ამის გვერდზე რა იყო? Farm lore, აქაც იგივე პროცენტულობაა? აქ ვაფშე საშინელი მდგომარეობა ყოფილა. აქ ვაფშე, ანუ 10 დოლარში არის ბიჭო ეს შემეშვი. კაი, გვერდზე რა აქვს ამას? Farm knives. ო, აი ეს უკვე საინტერესო იქნება. ნუ წავიდა. ერთიც. სამწუხაროდ აქაც არ გამოგვივიდა ჩვენი თემა. მოდი გავხსნათ მეიჟორი სამი ცალი. ნორმ, მაგრამ დიდი არაფერი. ესკა გოდი მინდა 4. 118 დოლარი დაგვრჩა. ბაიონეტი მომივა? წესი და რიგით უნდა მომიდეს ბაიონეტი. არც იქით არც აქეთ. კაი, და ჩვენ გვინდა ბაიონეტი მოგვდის, კი ბატონო. ბაიონეტი დაგვიგდე და იდეალური იქნება. იდეალურზე იდეალური იქნება ბაიონეტი თუ დაგვიგდე. Field tested-ი არა, golden coin-ი ძვირი, 50 დოლარი მაქსიმუმ, 71. აი ხა წყნარად მშვიდად გადავიდეთ upgrade-ში. ჯერ ჩავდოთ აი ეს N-ი, რომელი დავაპგრეიდე მე 2300-ში იყო, ხო? აი ეს? წესი და რიგით ეგ. კაი, მოდი ეს 140 დოლარი გავუშვათ 5x-ში. ოღონდ რენდომად, აი არ ვიცი მეცადე, აჰა, აი ეს. ეს არ გამოგვივიდა. ეხა ეს, ეს და ეს და ეს და ეს შეგვიძლია 2x-ში გაშვება. მაშინ. აუ, კარგი რა. ისევ იქ დაავეღო ნახე. მაგრამ არა უშავს. აი ეს 2300 დოლარიანი, რომელიც წეღან ჩვენ აი ამ ქოინებით მოვიგეთ 2x-ში, უნდა დავაპგრეიდოთ და 20000-ზე წავალთ. მთავარია სად დავდოთ. იმედია არ ვინანებ, მაგრამ უნდა გავუშვა აქ. კიდევ კაი ჩამოვწიეთ ცოტათი ხალხო, კიდევ კაი ცოტა ჩამოვწიეთ, რომ ჩვენ ამას ვერ მოვიგებდით. 21000-ზე ავგორდი? აი წინა ვიდეოები ხო არ გამომდენ, მაგრამ აი 21000-ზე ავგორდი თუ არა მითხარით? კლასნად. ძალიან ძლიერი ვარ, აზრი არ აქვს. თან 1000 ქოინი უკვე დავაგროვეთ. ეს ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადაღალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგეცხებათ 7% ზემოდან. წავედი და აბა თქვენ იცით, წარმატებას გისურვებთ.